ბინები დამტვრეული და მსხვერპლი კოლხიდა იყო, რკინიგზის სანატორიუმი იყო, ყველაფერი იყო. და ახლა მერე გააშენეს აქ იყო ტბი, რა ქვია, სადაც რო ჩამოდიოდნენ დამსვენებლები, იმის იყო ეს. ეგ ბინები რომა. მერე იმას ქნეს, რა ქვია, გადააქციეს ტოლვილების ბინებად და იქ ერთი კოლხიდა დანგრეულია. რკინიგზის ეგ კოლხიდა რომ იყო ის იყო მიმღები პუნქტი. აბაზანას ღებულობდა იქ ჩამოსული, ეხლა პამიდორის და კიტრის იმისთვინა გამოყენებული ის ცხელი წყალი, ის სამკურნალო წყალი. ხალხი იბანდებ თავის წყალიო, შავი ტალახი იშამდება და რევმატიზმას უხდებოდა ყველაფერს უხდებოდა. ეს ყველაფერი დავიწყებას მიეცა. ჩვენი მენჯი იყო საკავშირო მნიშვნელობის კურორტი. ჩვენ გვაქვს გოგირდწყალბადი, რომელიც ძალიან ბევრ დაავადებებზე მოქმედებს დადებითად. კურნალობდით რადიკულიტებს, იშიაზებს, კანის დაავადებებს, ნერვიული ავადმყოფობები თუ ვინმე იქნებოდა, ვთქვათ. და იყო ასეთი დაჭიმვის ბასეინი, დისკოგენური რადიკულიტების მკურნალობა. სეზონის დროს ვღებულობდით სადღაც 2000-მდე. მოხუცი და ახალგაზრდა ყველა იქ მუშაობდა, კაციც, ქალიც. ყველა ადგილობრივები მუშაობდა იქ მეტი წილი. ჩამოსული არ იყო მთლად 20%. ეს სამკურნალოა. არის, არ არის, მე არ მეკითხა. მე ლიცენზია ავიღე სახელმწიფოდან. ჩავწერე შიგნით, რისთვის მინდოდა. მომყიდა? სამი სახლი გავყიდი. მე თვითონ მუშაობ აქ. მაგრამ ლიცენზიას რო ვღებულობ, აქ განსხვავება, აი დაუშვათ, რისთვის ღებულობ ლიცენზიას? აი ღებულობ სათბურისთვის, ღებულობ სამკურნალო. მე სათბურებისთვის ავიღე 25 წელს სამკურნალო, ხო? სათბურებისთვის. აუ არ მინდა მეთქი გადაღება თქვა და რატო?